2022 წლის ივნისში ევროკომისიამ საქართველოსთვის კანდიდატის სტატუსის მინიჭებასთან დაკავშირებით ანგარიში გამოაქვეყნა. დოკუმენტში საუბარი იყო იმ პირობებზე, რომლებიც ქვეყანას კანდიდატის სტატუსის მისაღებად უნდა შეესრულებინა. 12 პუნქტიანი გეგმის მეოთხე პრიორიტეტად ანტიკორუფციული მექანიზმების გაძლიერება სახელდებოდა. ევროკომისია მიუთითებდა, რომ ყველა საკვანძო ანტიკორუფციული ფუნქციის გაერთიანებით ქვეყანას უნდა გაეძლიერებინა ანტიკორუფციული სააგენტოს დამოუკიდებლობა, რათა ეფექტიანად გამკლავებოდა მაღალი დონის კორუფციის შემთხვევებს. ინფორმაციის თავისუფლების განვითარების ინსტიტუტში სტუდია მონიტორს უთხრეს, რომ ევროკომისიამ პრობლემად მაღალი დონის კორუფციას დასაბრძოლველად სპეციალიზირებული საგამოძიებო ორგანოს არარსებობა დაასახელა. მარტივად ვთქვა, დღეს ამ საკითხებს იძიებს ან სუსი, ან პროკურატურა და ევროკომისიამ ეს უწყებები არ მიიჩნია სპეციალიზირებულად. და სპეციალიზირებულში მოიაზრება ის, რომ ორგანო, რომლის ერთადერთი ფუნქცია არის, თავარი საკვანძო ფუნქცია არის და მიმართული არის ანტიკორუფციული საქმეების გამოძიებისკენ. ევროკომისიის მიერ გაცემული რეკომენდაციის შესრულების მიზნით მთავრობამ ანტიკორუფციული ბიურო შექმნა. არასამთავრობო ორგანიზაციებისა და ოპოზიციური პარტიების ნაწილის აზრით, ანტიკორუფციული ბიუროს ამ ფორმითა და ფუნქციებით ჩამოყალიბება ევროკომისიის მიერ გაცემულ რეკომენდაციებს არ პასუხობს. ეს იყო ქართული ოცნებისთვის ფორმალობა, თვალებში ნაცრის შეყრა ჩვენი პარტნიორებისთვის და საქართველოს მოქალაქეებისთვის, შექმნეს უცხება სახელად ანტიკორუფციული ბიურო, რომელსაც კორუფციის წინააღმდეგ ბრძოლის არანაირი ქმედითი მექანიზმი არ გააჩნია. ანტიკორუფციულ ბიუროს შემდეგი ფუნქციები მიენიჭა: თანამდებობის პირთა ქონებრივი დეკლარაციების მონიტორინგი, მამხილებელთა დაცვასთან დაკავშირებული უფლებამოსილებები, პოლიტიკური პარტიებისა და საარჩევნო სუბიექტების ფინანსური საქმიანობის მონიტორინგი. სხვა ფუნქციებთან ერთად ბიუროს ძირითად ამოცანებში ასევე შედის კორუფციის წინააღმდეგ ბრძოლის ზოგადი პოლიტიკის განსაზღვრა, ეროვნული ანტიკორუფციული სტრატეგიისა და სამოქმედო გეგმის შემუშავება და აღნიშნული გეგმის შესრულების მონიტორინგი. რატომ არ მიენიჭა ანტიკორუფციულ ბიუროს საგამოძიებო უფლებამოსილებები? ჩვენ შევეცადეთ ამ კითხვაზე პასუხი მართველი გუნდისგან მიგვეხდო. ჩემი კითხვა არის, რატომ არ მიენიჭა ბიუროს ეს უფლებამოსილება, რომ მსგავსი ტიპის მაღალი კორუფციული შემთხვევები გამოიწვია? ესეთი მოთხოვნა, რომ აპრიორი ანტიკორუფციულ ბიუროს უნდა ქონოდა საგამოძიებო ფუნქცია, ესეთი არ ყოფილა. იქ იყო ეფექტიანი ქმედითი ღონისძიებების ქონაზე და შესაბამისად ჩვენ ამ მიმართულებით ანტიკორუფციულ ბიურო გავაძლიერეთ. პოლიტიკური პარტია გახარია საქართველოსთვის წევრი დეპუტატი მიხელ დაუშვილი მიიჩნევს, რომ დღეს არსებული ანტიკორუფციული ბიურო რეალურად უფუნქციოა. ამბობენ, რომ არაფერი მსგავსი არ უთხოვიათ, ყველაფერზე ეს პასუხი აქვთ. თქვენ ახლა სხვა რეკომენდაციებით რო დამისახელოთ, იქნება ეს სასამართლო, იქნება ეს პროკურატურა, იქნება ის მეორე სხვა, ყველგან ანალოგიური პასუხი აქვს. ყველგან გვეუბნებიან, რომ რაც ჩვენ მოგთხოვეს, ჩვენ ეს შევასრულებთ. ანტიკორუფციულ ბიუროსთან დაკავშირებით არსებულ პრობლემებს შორის სახელდება ბიუროს ხელმძღვანელის დანიშნვის წესი. მიუხედავად იმისა, რომ ამ თანამდებობაზე კანდიდატები საკონკურსო კომისიის მიერ წინასწარ შეირჩევიან, ანტიკორუფციული ბიუროს ხელმძღვანელის დანიშნვის შესახებ საბოლოო გადაწყვეტილებას პრემიერ-მინისტრი იღებს. ჩვენ მოვისმენთ ბატონი რაჟდინისგან მის ხედვას, პრეზენტაციას, თუ როგორი სამსახური უნდა შეიქმნას. ჩვენ ვთხოვდით, რომ იმისთვის, რომ ნეიტრალ მიუმხრობელი მაღალი პროფესიონალიზმით პირების შერჩევა მომხდარიყო, აუცილებელი იყო კონსენსუსით განაცხადებების მიღება. რას ნიშნავს კონსენსუსი? კონსენსუსი ნიშნავს, რომ ყველა თანხმდებით კონკრეტულ პიროვნებასთან დაკავშირებით. და ქართულ მოთხრობა მარჩია, რომ ერთპარტიული ავტოკრატიით შერჩეული ადამიანები არის ყველაზე კარგი და ყველაზე საუკეთესო. თვისობრივი კოლიზია არის რა, როდესაც პრემიერ-მინისტრი ნიშნავს ანტიკორუფციული ბიუროს ხელმძღვანელს. ანტიკორუფციული ბიუროს ხელმძღვანელის დანიშნვის წესზე მიუთითა ვენეციის კომისიამაც. კომისიამ თქვა, რომ ანტიკორუფციული ბიუროს უფროსის დანიშნა გათავისუფლების უფლებამოსილება უმჯობესი იყო მიენიჭებოდა საქართველოს პარლამენტს, რადგან მრავალპარტიული ჩართულობა დემოკრატიულ პრინციპებს ემყარება. თუმცა მთავრობამ ეს შეფასება არ გაითვალისწინა და ანტიკორუფციული ბიუროს უფროსის დანიშნა კვლავ პრემიერ-მინისტრის უფლებამოსილებად დატოვა. ანტიკორუფციული ბიუროს ხელმძღვანელის დანიშნვის წესთან დაკავშირებით არსებული რეკომენდაცია ჩვენ პარლამენტის თავმჯდომარის მოადგილეს შევახსენეთ. თუმცა არჩილ თალაკვაძემ პასუხისმგებლობა ოპოზიციას დააგისრა. რა თქმა უნდა, მე არ მაქვს იმედი და მოლოდინი, რომ ამ რადიკალურ ოპოზიციასთან რაიმე კონსენსუსის მიღწევა არის შესაძლებელი. ჩვენ
გავაკეთეთ რეფორმები, განვაგზობთ რეფორმებს და მომავალში საქართველოს თუ ამის შესაძლებლობა იქნება, აუცილებლად გადადგამს შემდგომ ნაბიჯებს. კიდევ ერთი საკითხი, რასაც ოპოზიცია და სამოქალაქო სექტორის ნაწილი ხაზგასმით აკრიტიკებს, ანტიკორუფციული ბიუროს დამოუკიდებლობასა და მის მიმართ ნდობას უკავშირდება. ეს ორგანო დაცლილი უნდა იყოს პოლიტიკური და პარტიული ინტერესებისგან. ეს არის იდეა დამოუკიდებელი კორუფციული, ანუ ანტიკორუფციული უწყების სააგენტოსი ზოგადად სოფლიოში. მმართველი გუნდი არიზიარებს ოპოზიციისა და სამოქალაქო სექტორის შენიშვნებს, ანტიკორუფციული ბიუროს დამოუკიდებლობასა და მის მიმართ ნდობის ნაკლებობასთან დაკავშირებით. რა თქმა უნდა, პოლიტიკურად ნეიტრალური უნდა იყოს და არის კიდეც რაიმე არგუმენტი, რაიმე საკითხი, რომელიც ამ ობიექტურობას ეჭქვეშ დააყენებს, მე არ მსმენია. ზოგადი ჭორები, ესე შეიძლება ყველამ რაღაც თქვას, მაგრამ რაში შეაქვთ ეჭვი ამჟამინდელი ანტიკორუფციული ბიუროს საქმიანობაში, რასთან მიმართება შესვამენ ეჭვს, რა არ მოწონთ, დასაბუთებული, არგუმენტირებული, მე ესეთი არ გამიგია და ესეთი არ არსებობს ბუნებაში. იმისათვის, რომ ინსტიტუტის მიმართ ნდობა გაგიჩნდეს, რაღაცა ქმედება ხომ უნდა დაინახო. რაღაცა ქმედება ხომ უნდა დაინახო, რომ მართლა კორუფციას ებრძვის. ერთი ფაქტი შეუძლიათ თქვან, როდესაც რეალური კორუფციული, თან მაღალი დონის კორუფციული გამოძიება ჩაატარეს. Ну, აი მაგაშია პრობლემა. მაგიტომაც არ არის ნდობა. იმიტომ რომ ხალხს არ ჯერა, რომ რეალურად რამეს იძიებ. ანტიკორუფციული ბიურო საქართველოში 2023 წლიდან მუშაობს. სტუდია მონიტორი დაინტერესდა ამ პერიოდის განმავლობაში რა ნაბიჯები გადადგა უწყებამ ანტიკორუფციული მიმართულებით და თუ გამოააშკარავა ელიტური კორუფციის შემთხვევები. ჩვენი წერილის პასუხად ბიუროდან მოგწერეს. კორუფციის წინააღმდეგ ბრძოლის შესახებ საქართველოს კანონი და საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსი არცნობს ტერმინებს მაღალი დონის კორუფცია და ელიტური კორუფცია. წერილში ასევე აღნიშნულია, რომ ანტიკორუფციული ბიურო თავის საქმიანობას ახორციელებს დამოუკიდებლობის მაღალი სტანდარტით, რაც გარანტირებულია საკანონმდებლო დონეზე. საერთაშორისო რეკომენდაციების, მათ შორის ვენეციის კომისიის რეკომენდაციების შესაბამისად, კორუფციის წინააღმდეგ ბრძოლის შესახებ საქართველოს კანონში განხორციელდა ცვლილებები, რომლის მიხედვითაც გაიზარდა ანტიკორუფციული ბიუროს საქმიანობის ეფექტიანობა და დამოუკიდებლობა. საერთაშორისო გამჭვირვალობის მიერ გამოქვეყნებული 2023 წლის კორუფციის აღქმის ინდექსის მიხედვით საქართველოს 53 ქულა აქვს, რაც იმას ნიშნავს, რომ წინა წელთან შედარებით ვითარება გაუარესდა. კორუფციის აღქმის ინდექსი ტრადიციულად 180 სახელმწიფოში ტარდება. ქვეყნები ასბალიანი სისტემით ფასდება. აღსანიშნავია, რომ საქართველოს ასეთი უარყოფითი შეფასება 2012-15 წლების შემდეგ არ ჰქონია.